თუ ჯამში ვფიქრობთ პირველი სასტუმრო რომელიც ზუგდიდში გაკეთდება იყოს 130 ნომრიანი ამ პროექტის სრული საინვესტიციო ღირებულება გახლავს 30 მილიონი ლარი დაახლოებით და პროექტის გამავლობაში შენობას დაჭირდება დაახლოებით 2 წელი თავის დაპროექტებიანად მშენებლობის ეტაპზე ფიქრობთ 100 ადამიანზე მეტის დასაქმებას ხოლო მას შემდეგ რაც გაიხსნება სასტუმროში პირდაპირ დასაქმებული იქნება 120 თანამშრომელი. საერთაშორისო ბრენდის სასტუმროს მშენებლობა როგორც ზუგდიდში ისევე ჩვენს რეგიონში არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის რომ განვითარდეს ჩვენი რეგიონი და პირველ რიგში განვითარდეს ტურიზმი რომელსაც შეუძლია ასევე დიდი შემოსავალი მოუტანოს ჩვენს რეგიონს და ჩვენს მოსახლეობას. მთავარი საკითხი აქ არის ის რომ ნებისმიერ დიდი პროექტის განხილვა უნდა ხდებოდეს გამჭვირვალეს და საჯაროდ.